მოგესალმებით. Თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე. Სანამ ტაროს გაშლას დავიწყებდეთ, გამოიცერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგრჩეთ ტაროს საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები, რომელიც პერიოდულად იმართება ხოლმე ჩვენს არხზე. Პირდაპირი ჩართვების დროს თქვენ მოგეცემოთ საშუალება, რომ პირდაპირ ეთერში დასვათ თითო-თითო შეკითხვა, მხოლოდ ერთხელ თითო-თითო შეკითხვა. Და მიიღოთ ინფორმაცია ტაროდან სრულიად უფასოდ. Დღეს მინდა ტაროს კარტი გავშალო ხუთ ვარიანტად ასეთ თემაზე. Შვიდი დღის პროგნოზი. Მოდით გავიგოთ რა გელით მომდევნო შვიდ დღეში. Ანუ ესე იგი თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა მაინტერესებს და ერთი წამით ესე იგი გაიშლება სქემის მიხედვით. Და შეკითხვებს დავუსვათ. Ეხლანდელი თქვენი ფსიქოემოციური განწყობა. Რამდენად მისაღებია თქვენი ეს ეხლანდელი ფსიქოემოციური განწყობა შვიდი დღის მოვლენებისთვის? Მესამე შეკითხვა, როგორი იქნება მომავალი შვიდი დღე თქვენთვის? Და მეოთხე შეკითხვა, როგორ მიდგომას ითხოვს ეს შვიდი დღე თქვენგან? აი ესე. Zogistvis momovali 7 dghe magalitad gadamtsqetia. Tu gindat piratsxorobashi da gindat karierashi. Modit vnakhot aba rogor midgomas itkhovs es 7 dghe momdevno 7 dghe tkvengan. Aba vnakhot. Pirveli varianti. Pirveli varianti. Pirveli. Pirveli shegitkva. Თქვენი ეხლანდელი ფსიქოემოციური განწყობა. Მეორე. Რამდენად მისაღებია თქვენი ეხლანდელი ფსიქოემოციური განწყობა 7 დღის მოვლენებისთვის? Მესამე. Როგორი იქნება მომავალი 7 დღე თქვენთვის? თქვენს ცხოვრებაში. Მეოთხე. Როგორ მიდგომას ითხოვს ეს 7 დღე თქვენგან? Ნახოთ. Ნახოთ, ეს არის პირველი ვარიანტი. Თქვენ იმყოფებით ტაროს სამყაროს არხზე, ვისაც არ გამოგიწერიათ, გამოიწერეთ ტაროს სამყაროს არხი. Და ესე იგი ვიწყებთ გაშლას, პირველი ვარიანტი. Პირველი. Თქვენი ეხლანდელი ფსიქოემოციური განწყობა. Თქვენი ეხლანდელი ფსიქოემოციური განწყობა. Ამ არკანის მიხედვით, რომ ვთქვა, რომ ძალიან პოზიტიურად ხართ განწყობილი, ძალიან მხიარულად და როიტყვი არ წმერით ხართ განწყობილი, ამას ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ თქვენ ამჯობინებთ დეპრესიულ მდგომარეობას, თქვენ ამჯობინებთ ფიქრს და როიტყვი დუმილს, ასე ვთქვათ, დუმილს. Მოდუნებული ხართ, უფრო ჩაკეტილი, ჩაკეტილ მდგომარეობაში, საკუთარ თავში ხართ ჩაკეტილი. Da, modit, aba ramdinat misaghebia es tkveni ekhlandeli psikhoemotsiuri mdgomareoba momdevno 7 dghis movlenebistvis. Ramdinat misaghebia. 7 dghis movlenebi tkven gelodeba da aset naere tkvengan itkhos met pozitivs, met mkhiarulebas, imitom rom rogorc vkhedav es 7 dghe თქვენს ცხოვრებაში იქნება პოზიტივის მომტანი, რაღაც ახალი კარგი ამბების მომტანი, ისეთი კარგი ამბების მომტანი, რომ აი თქვენი იგრძნობთ ბედნიერ განწყობას, რომ შეიძლება ითქვას, აი საპირისპირო იქნება აი ამ თქვენი ეხლანდელი ძალიან დათრგუნული ფსიქოემოციური მდგომარეობის საპირისპირო იქნება 7 დღის აი ეს პროგნოზი. Იქნება მხიარულება, პოზიტივი, რაღაცა ისეთი რაღაცა ხდება ამ 7 დღეში, მომდევნო 7 დღეში თქვენს ცხოვრებაში, რომ აი პირდაპირ აღმაფრენა გექნებათ, აღმაფრენა დიდი ბედნიერების ტოლფასი, დიდი ბედნიერება იქნება რაღაც ინფორმაცია, რაღაცა სიტუაცია. Მესამე, როგორი იქნება მომავალი 7 დღე თქვენთვის? როგორი იქნება? Აბა, არა, როგორი? Ну, ხო, პრინციპში მესამე. Როგორი იქნება მომავალი 7 დღე თქვენთვის? Ნახეთ ახლა 7 დღე თქვენთვის იქნება ძალიან კარგი. Ესე იგი მეორე ხო იყო, რამდენად მისაღებია თქვენთვის ეხლანდელი, რამდენად მისაღებია თქვენი ეხლანდელი ფსიქოემოციური განწყობა ესე 7 დღის მოვლენებისთვის. 7 დღის მოვლენები თქვენ გთავაზობთ ბედნიერებას, პოზიტივს, სიხარულს.
და თქვენი ეს ფსიქოემოციური მდგომარეობა, რა თქმა უნდა, მიუღებელი იქნება აი ასეთი სიტუაციისთვის. ამიტომ თქვენ შესაბამისად მესამე არკანი მიჩვენებს, რომ თქვენ ცხოვრებას უყურებთ ძალიან მუქფერებში. Ძალიან მუქფერებში, ჩემო კარგო. Და იცით რა არის, მოდით რეალურად შეხედეთ ყველაფერს. Არ გინდათ, ისედაც ძნელია ცხოვრება, ასე ვთქვათ. საინტერესოა, მაგრამ ძნელია ისედაც ცხოვრება და არ გინდათ ეს წარსულში ჩაღრმავება, წარსულში ჩარჩენა და არ გინდათ ძალიან მუქფერებში დანახვა. პირიქით, იყავით რწმენით განწყობილი, რწმენით მომავლის კარგი დადებითი სიკეთით ახსავს რწმენით განეწყვეთ, გესმით? Და ეს 7 დღე თქვენ გთავაზობთ დიდ სიხარულს, გესმით? ეს უნდა გაითავისოთ 7 დღე თქვენ ცხოვრებაში, აი ეს 7 დღე იქნება თქვენ ცხოვრებაში ძალიან ბედნიერი და ძალიან კარგი. Და როგორ მიდგომას ითხოვს ეს 7 დღე თქვენგან? აბა ვნახოთ, როგორ მიდგომას ითხოვს. თქვენ უნდა მიიღოთ, აი რო იყოს სულით და გულით, უნდა მიიღოთ ეს 7 დღე, ამ 7 დღის პოზიტიური პოზიტივი, რაც თქვენ გელოდებათ მომავალ 7 დღეში, უნდა მიიღოთ და რო იტყვიან, უნდა გაიაზროთ. შეიძლება ითქვას, რაღაცა დიდი ბედნიერების დასაწყისი, აი ამ მომდევნო 7 დღეში, რაღაცა წყდება თქვენს ცხოვრებაში ძალიან ისეთ პოზიტიურად. Ძალიან ბედნიერი გადახვევა იქნება, ძალიან ბედნიერი, რაც მომდევნო თქვენს ცხოვრებაზე აისახება. Აი ასეთი იყო, ჩემო კარგო, ეს პირველი ვარიანტი. Მე შემიძლია აქედან აი ეს არკანები დაგასკრინინოთ. Აი ეს არის, რაზედაც შეგიძლიათ მედიტაციაც გააკეთოთ და რო იტყვიან, აი შეხედეთ, დახედეთ ხოლმე და აი ამ ინფორმაციასთან დაკავშირებით აი ესეთი მხიარულება, აი ესეთი პოზიტივი, ესეთი ბედნიერება გელოდებათ და მიმღებლობა. აი ესე უნდა მიიღოთ თქვენ ეს ბედნიერება, ჩემო კარგო, და იგრძნოთ თავი მართლაც ბედნიერად, რამდენადაც უკვე დროა თქვენ ცხოვრებაში, რომ შემოვიდეს ბედნიერება. აი ესეთი იყო პირველი ვარიანტი. Მეორე ვარიანტი, აბა ვნახოთ მეორე ვარიანტი, რას გთავაზობთ. Კარტი იშლება 5 ვარიანტად. ეს არის საჯარო გაშლა და არა პირდაპირი გაშლა. თქვენ არ გექნებათ საშუალება აქ პირდაპირ ეთერში შეკითხების დასმის, ამდენადაც მე არ მექნება საშუალება პასუხის გაცემის. გესმით? ტარო ვერ გაგცემთ პასუხს. ეს არის საჯარო გაშლა, ჩვეულებრივად 5 ვარიანტი იშლება. ეს არის მეორე ვარიანტი. ნახჩეხავ კიდევ. შლება ოშოძენ ტარო. მეორე ვარიანტი. თქვენი ახლანდელი ფსიქოემოციური მდგომარეობა. მეორე. რამდენად მისაღებია თქვენი ახლანდელი ფსიქოემოციური განწყობა მომდევნო 7 დღის მოვლენებისთვის. მესამე. როგორი იქნება მომავალი 7 დღე თქვენთვის? როგორ მიდგომას ითხოვს ეს 7 დღე თქვენგან? აბა ვნახოთ. Თქვენი ახლანდელი ფსიქოემოციური მდგომარეობა და განწყობა. თქვენი ახლანდელი ფსიქოემოციური მდგომარეობა ჩანს ძალიან სასურველია. თქვენ ჰარმონიაში ხართ სამყაროსთან და ბედნიერათაც გრძნობთ თავს. აბა ვნახოთ შემდეგ როგორ გაგრძელდება სიტუაცია. რამდენად მისაღებია თქვენი ახლანდელი ფსიქოემოციური განწყობა 7 დღის მოვლენებისთვის? 7 დღის მოვლენებისთვის გადასარევია პირდაპირ ჰარმონიაშია ეს თქვენი ახლანდელი ფსიქოემოციური განწყობა 7 დღის პროგნოზისთვის. ძალიან ჯდება, რომ თქვენ 7 დღის პროგნოზისთვის აი ეს თქვენი ახლანდელი მდგომარეობა, თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა. მესამე. როგორ იქნება მომავალი 7 დღე თქვენთვის? ერთად ჩემო 7 დღე, მომავალი 7 დღე იქნება თქვენთვის რაღაცა სასწაული, ღვთისმფარველობა, სამყაროსთან ადგომა, ჰარმონიაში ყველაფერი. და მეოთხე. როგორ მიდგომას ითხოვს ეს 7 დღე თქვენგან? მიიღეთ ეს ძალიან დიდი მადლი.
ძალიან დიდი მადლი მიიღეთ მდუმარეთ. გესმით? Რომ აი ძალიან ბევრი არილაპარაკოთ, რამდენადაც ღვთის მადლი როცა გადმოეცემა ადამიანს მასზე, აი ამ მადლზე ბევრი ლაპარაკი არ შეიძლება. ეს მიიღეთ როგორც ღვთის საჩუქარი, შეირგეთ, გესმით? Და მოუფრთხილდით აი ამ მადლს. Ამიტომაც ჩანს აქ, რომ ძალიან ბევრს ნუილაპარაკებთ დაქალებში, ხალხში, რომ თქვენ ესე ბედნიერად გრძნობთ თავს. Რაღაცა იწყება თქვენ ცხოვრებაში დიდი ბედნიერი რაღაცა ეტაპი. Da, აი ესე ძალიან ჩათვალეთ, რომ ეს არის სამყაროს საიდუმლო, თქვენთვის სამყაროს საჩუქარი და რომ იტყვენ აი ჩაებღა უჭეთ და მიყევით აი ამ ძალიან პოზიტიურ, რომ იტყვენ სწორ დინებას. Მიყევით ამ დინებას, ჩემო კარგო, გისურვებ ბედნიერებას. Აქედან შემიძლია დააგასკრინინოთ და შეგანახინოთ აი ესეთი ორი არკანი. Ღვთის მადლი, სამყაროს თანადგომა და თქვენი აი ესეთი ბედნიერი განწყობა. Ეს იყო მეორე ვარიანტი. Იშლება ოშო ძენ ტარო. Მესამე ვარიანტი, თქვენი ახლანდელი ფსიქოემოციური განწყობა, ნახოთობა, გურია მესამე ვარიანტში. Მეორე, რამდენად მისაღებია თქვენი ახლანდელი ფსიქოემოციური განწყობა 7 დღის მოვლენებისთვის. Მესამე, როგორი იქნება მომავალი 7 დღე. Მეოთხე, როგორ მიდგომას ითხოვს ეს 7 დღე თქვენგან. აბა ნახოთ, ნახოთ. Თქვენი ახლანდელი ფსიქოემოციური განწყობა. Თქვენი ახლანდელი ფსიქოემოციური განწყობა არის ძალიან დათგუნული, ემოციური, განერვეულებული, სტრესული, რატომ ჩემო კარგო? Გამოდით წარსულის ფიქრებიდან. Ყველაფერი კარგი თქვენს ხელშია, თქვენ ქმნით ცხოვრებას, ყოველი დღე ჩვენს ხელშია. Ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები, ოპერატორები და ყველაფერი. ჩვენს ხელშია ბედნიერებაც, წუხარებაც და ჩვენ ვქმნით, ასე ვთქვათ, ჩვენ ვართ აი სცენარისტები ჩვენი ცხოვრების, გესმით? Და ამიტომ არ გიჩვენებთ რა აი ამ რაღაცა ბნელ აზრებს, ნეგატიურ აზრებს, ძალიან მუქფერებში უყურებთ ცხოვრებას, გესმით? Ძალიან მუქფერებში. Მეორე, რამდენად მისაღებია თქვენი ეს ახლანდელი ემოციური განწყობა 7 დღის მოვლენებისთვის. Როგორც ეთქობა, აქ თქვენ პრობლემა გაქვთ პირად ცხოვრებაში. Აი ეს თქვენი განწყობა აისახება თქვენს პირად ცხოვრებაზედაც. აქ მინდა გადაიხედოს თქვენი პირადი ცხოვრება და ის პარტნიორი, ვისთანაც გაქვთ ურთიერთობა, რამდენადაც ჩანს ორსახოვანი ადამიანი და ნუ აჩქარდებით მასთან რაღაცა, ვთქვათ, ოჯახის შექმნაზე, ფიქრზე ან რაღაცა, ჯერ დაიცადეთ, კარგად დააკვირდეთ და შეისწავლეთ ეს პიროვნება. Ну, თქვენ გონებით შეხედეთ, გესმით? გრძნობებით კი ნუ შეხედავთ ამ ურთიერთობას, არამედ გონებით, რომ შეისწავლეთ ეს პიროვნება, რამდენად ერთგულია, რამდენად მართალია თქვენს მიმართ და რა ინტერესები და რა ჩანაფიქრები აქვს თქვენს მიმართ. Მესამე, როგორი იქნება მომავალი 7 დღე თქვენთვის? თქვენთვის მომავალი 7 დღე ითხოვს რაღაცის მიმართ კომპრომისს. Ისეთ თითქოს თქვენ უნდა მოახდინოთ რაღაცა თქვენი ძველი თვისებების რაღაცა გადაფასება, რაღაცა გახასიათებთ ისეთი, რომელიც არ ამართლებს თქვენს ცხოვრებაში. გესმით? Რაღაცა გახასიათებთ, რაღაცა თვისება, არ ვიცი, ბევრი დათმობა არის, ბევრი მიტევება არის თუ რა არის. ყოველ შემთხვევაში აი ეს არ გაწყობთ, გესმით? აი ამ 7 დღის განმავლობაში ესეთი თქვენი მიდგომა, ეს თქვენი შეიძლება თქოს ლმობიერი ხასიათი, არ გაწყობთ ამ 7 დღის განმავლობაში. Როგორ მიდგომას ითხოვს ეს 7 დღე თქვენგან? აბა ნახოთ, როგორ მიდგომას. Ისევ და ისევ, როგორც ეტყობა, ეს მესამე ვარიანტი მთლიანად ეთმობა პირად ცხოვრებას, პირად საკითხებს. Როგორ მიდგომას ითხოვს ეს 7 დღე თქვენგან? ეს 7 დღე თქვენგან ითხოვს, იცით როგორ მიდგომას, რომ ოცნებიდან გამოდით, რომ რეალურად შეხედოთ, რომ ვთქვათ, თქვენს ეხლანდელ აი ამ ურთიერთობას, რეალური აი აიხილეთ თვალები, გესმით? აი მინდა რომ აქაც გამოჩნდა
რომ გადასახედია თქვენი პირადი ცხოვრება, თქვენი ის პარტნიორი ორი არის რაღაც, აი არ არის სასურველი ინფორმაცია არ მოდის მასზე და ამიტომ ნოაჩქარდებით, გამოდით ამ ოცნებიდან. Თქვენ ვიცი გინდათ, გიყვართ, ის გრძნობები გაქვთ, მაგრამ ამ გრძნობების მიღმა, გესმით, აი რო იტყვიან ლიბრი გაქვთ თვალებზე გადაკრული, დიდი სიყვარულის გამო, დიდმა სიყვარულმა იცის მესმის, მაგრამ საჭიროა დაინახოთ მისი ნამდვილი პიროვნება. კი, როგორ არა, დროთა განმავლობაში დაინახავთ მის ნამდვილ სახეს, იმიტომ რომ არ დაიმალება ეს. მაგრამ ხო შეიძლება რომ აი თქვენ ეს მოტყუება და ეს მისგან, მისი მხრიდან ეს მოტყუება და თვალთმაქცობა დროულად შეაკავოთ. შეიძლება. Ესე იგი, როგორც ვხედავ, ეს მესამე ვარიანტი არის უფრო გაფრთხილება და ვინც გაფრთხილებულია, ის შეიარაღებულიც არის. გისურვებთ ჩემო კარგო, ბედნიერებას და კარგად ყოფნას. Ეს იყო მესამე ვარიანტი. ახლა ვშლით მეოთხე ვარიანტს და ვსაუბრობთ 7 დღის, მომდევნო 7 დღის პროგნოზზე. აქვე შეგახსენებთ, რომ ტარო მუშაობს შერჩევითობის პრინციპით. Რომელ ვიდეოსაც ამოარჩევთ, რომელ არკანსაც ამოარჩევთ, აი ეს არის თქვენი. Ამ შემთხვევაში, ესე იგი, მე ვშლი 5 ვარიანტად ტაროს, რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში. Ის იქნება თქვენი. Ну, თქვენ შეგიძლიათ ამოარჩიოთ კიდევაც. Ну, თქვენი გემოვნების მიხედვით, როგორც გნებავთ ისე. Გადაწყვეტეთ. Ესე იგი, ვსაუბრობთ 7 დღის პროგნოზზე, მომდევნო 7 დღის პროგნოზზე. Პირველი, თქვენი ახლანდელი ფსიქოემოციური განწყობა, მეორე, რამდენად მისაღებია თქვენი ახლანდელი ფსიქოემოციური განწყობა 7 დღის მოვლენებისთვის. Მესამე, როგორი იქნება მომავალი 7 დღე თქვენთვის. მეოთხე, როგორ მიდგომას ითხოვს ეს 7 დღე თქვენგან. აბა ნახოთ. Პირველი, თქვენი ახლანდელი ფსიქოემოციური განწყობა. Თქვენი ახლანდელი ფსიქოემოციური განწყობა არის ასეთი, რომ კმაყოფილი ხართ თქვენი ცხოვრებით. თქვენს ფსიქოემოციურ მდგომარეობას აფასებთ ძალიან კარგად. კმაყოფილი ხართ, რო თქვენ თქვენი აზროვნებით, თქვენი ჯგუით, თქვენი გამოცდილებით და თქვენ ფიქრობთ, რომ უკვე შეგიძლიათ იყოთ თავდაჯერებული, ასე ვთქვათ. მეორე, აბა, რამდენად მისაღებია თქვენი ეს ახლანდელი ფსიქოემოციური განწყობა მომდევნო 7 დღის მოვლენებისთვის. აბა ვნახოთ. Მომდევნო 7 დღის მოვლენებისთვის. მომდევნო 7 დღის მოვლენები თქვენ ეს თქვენი განწყობა მისაღები, იცით როგორ რამდენად არის, რამდენადაც 7 დღე ითხოვს თქვენგან უფრო მეტ შინაგანი ხმის, რო იტყვიან, გამომუშავებას. ერთი წამით ქვეცნობიერი, ქვეცნობიერს უნდა დაატანოთ ძალა მომდევნო 7 დღეში. რაღაცა ვითარდება, რაღაცა ტრანსფორმაცია ხდება ამ 7 დღეში, რაღაც ახალი ამბავი, ახალი ამბის გაჟღერება ხდება, თითქოს რაღაცას ახლიდან იწყებთ. როგორი იქნება მომავალი 7 დღე თქვენთვის, აბა ნახოთ. სასწაული, სასწაული წარმატებული იქნება. აი მინდა გაჩვენოთ, აი ეს არკანი, ეს არკანი მინდა გაჩვენოთ, ეს არის დიდი წარმატების, დიდი გამარჯვების არკანი და იმიტომ გითხარით, აი ეს არის რაღაცა ტრანსფორმაციის კარტი, რომელიც რაღაც გადასვლას ნიშნავს, რაღაც ახალ ეტაპზე, ახალ ეტაპზე. აბა ვნახოთ, როგორ მიდგომას ითხოვს ეს 7 დღე თქვენგან. ეს 7 დღე თქვენგან ითხოვს დიდ გაფრთხილებას, დიდ სიფრთხილისკენ, დიდი სიფრთხილისკენ მოგიწოდებთ. Da, რომ რამეში არ შეცდეთ. Anu, აქ უფრო საუბარი არის ხიბლზე, რომ ხიბლში არ ჩავარდეთ, რომ არ მოტყუვდეთ, გესმით? Კარგია, კი, როგორ არა, ტკბობა წარმატებით და ბედნიერებით. Მაგრამ როგორც ხშირად ხდება ხოლმე, როცა ადამიანს არასაკმარისი ინტელექტი გააჩნია, მასზე ცუდად მოქმედებს ეს წარმატება, თავბრუდამხვევად მოქმედებს, ასე ვთქვათ, და აი აქ იყავით ფრთხილად. გისურვებთ ბედნიერებას და წარმატებას, ჩემო კარგო. გავშალეთ 4 ვარიანტი და დაგვრჩა ერთადერთი ვარიანტი, მეხუთე ვარიანტი. საუბრობთ 7 დღის პროგნოზზე. გამოიწერეთ
taros samgaros, uprosurat taros arhi adreer cu taros samgaro. Oda echla cuia marto taro. Taros arhi gamoizeret, rom argamok ce cemdeci, eseti taros sajarogașle, birda piri chartve, birda asis cemdec. Echla cuia sau prot, fidit cris prognose. Mehute variantia. Პირველი თქვენი ეხლანდელი ფსიქოემოციური განწყობა მეორე რამდენად მისაღებია თქვენი ეხლანდელი ფსიქოემოციური განწყობა 7 დღის მოვლენებისთვის მესამე როგორი იქნება მომავალი 7 დღე თქვენთვის თქვენ ცხოვრებაში მეოთხე როგორ მიდგომა სიტყვის ეს 7 დღე თქვენგან აი ესე აბა ვნახოთ თქვენი ეხლანდელი ფსიქოემოციური განწყობა როგორია Cine e psihoemoțiul organ-scoba? Ძალიან mai interesant este că ești pironeba, vince la es variante aici, am variant ureps. Cine e hlandeli psihoemoțiul organ-scoba? Arici citrocori, ai ძალიან ahlos ca hart, cine sam arostan, arici, albat ძალიან morțmonia, damiani hart, an hirata getept meditație, citrocori, damiani romil, sam arostan, am arus hirat, avșir, slotsvebit, meditație, gesmit, ai aset nairat, uhors. Scenarii, ცხოველები, ბუნება, planeta, ხშირად ლოცულობს, გადარჩენისთვის, პლანეტის გადარჩენისთვის, ბუნების გადარჩენისთვის, კაცობრიობის გადარჩენისთვის, აი ასეთი ადამიანი ხართ თქვენ. Მეორე, რამდენად მისაღებია თქვენი ეხლანდელი ფსიქოემოციური განწყობა 7 დღის მოვლენებისთვის. Აბა ვნახოთ. 7 დღის მოვლენებისთვის თქვენი განწყობა მაინც და მაინც არ არის მისაღები. Რამდენადაც აბა ვნახოთ ეს 7 დღე რას ამზადებს აქ. Ვნახოთ ეს 7 დღე ითხოვს თქვენგან იზოლაციას, რომ იყვნენ აი თავ საკუთარ თავში ჩახრმავებას. Ჯერ ისედაც საერთოდ სამყაროს შვილი ხართ თქვენ აი ძალიან ახლოს დაახლოვებული სამყაროსთან ასე ვთქვათ და აი 7 დღე თქვენ განითხოს რაღაც იზოლაციას, განმარტოვებას, საკუთარ თავში ჩაღრმავებას და ეს კიდევ უფრო მეტად დაეხმარება თქვენ სულიერ განვითარებას და მაღალ და მაღალ დონეებზე ასვლას. გესმით? აი თითქოს ეს პირველის გაგრძელება ძალიან ლოგიკური. აბა მესამე, როგორი იქნება მომავალი 7 დღე თქვენთვის? მესამეც გაგრძელება თითქოს აი რაღაცა ჯაჭვურად გრძელდება აი თემატიკა. მესამეც ითხოვს კიდევ უფრო მეტად რო იტყვიან აი უკვე ენამებმის იმდენად მაღალ სულიერად მაღალ მდგომ ადამიანზეა საუბარი ეს. Ღმერთმა გაგიმარჯოთ, აი მართლა რო იტყვენ ასეთი ადამიანი, მივესალმები ასეთი სულის ადამიანს და აი ყველა იყოს ასეთი. Მესამე, ეს არის მომავალი 7 დღე თქვენთვის იქნება სულიერად განვითარების ისევ და ისევ. Მესამე, სულიერად განვითარების, ესე იგი სამყაროსთან დაახლოება, იზოლაცია, საკუთარ თავში ჩაღმავება და ესეც კიდევ რო იტყვენ აი სიყვარულით ხართ გამწვალული, შემოკარგო თავიდან ბოლომდე სიყვარული, გულის ენერგეტიკული არხიდან ასხივებთ სიყვარულს თქვენ. Მეოთხე, როგორ მიდგომას ითხოვს ეს 7 დღე თქვენგან? Როგორ მიდგომას ითხოვს? Მოდით ახლა იცით რა არის? ესეთი სიტუაცია ახლა თქვენს ცხოვრებაში. Კი, როგორ არა, გადასარევია სამყაროსთან დგომა, აზროვნება, მედიტაცია, სიყვარული ფლორისა და ფაუნის მიმართ, ადამიანების მიმართ, თქვენ ხართ ძალიან აი სამყაროს შვილი რო იყვიე, ნამდვილი, მაგრამ მოდით ახლა დაუფრინდეთ ძირს მატერიალურ, ჩვენ იმიტომ რომ ჩვენ მიწაზე ვცხოვრობთ, ხო? Და რო იტყვიან აი 7 დღე თქვენგან ითხოვს უფრო მეტად რო იტყვიან რეალურად დაინახოთ რა ხდება მიწაზე. Გესმით? Ძალიან მუქფერებში ნუყურებთ რაღაც რაღაცებს და ძალიან რეალურად შეაფასოთ ეს ყველაფერი. Და აბა ნახოთ აქვე კიდევ რაღაცა მაინტერესებს მე თქვენი განწყობა. Თქვენი განწყობა ამ 7 დღის განმავლობაში მაინც რა პრობლემა შეგექმნებათ აბა?
ra problema. Aicit tkven zalyan gijirt, zalyan gijirt ramkhrevi zakhietsit, rats upro uakhlovdebit, ai am sulier sakitkhebs, rats upro uakhlovdebit bunebas, rats upro uakhlovdebit floras, faunas, rats upro meti siqvarulit ivsebit, mit upro ivneulat mit upro tkivneulat gznobt qoveltkhilur ai qopit ragats uarqopit informatsiebs mit upro tkivneulat iqebt kesmit ai tundats kuchashi ro dainakhot magaitat tsudat ekseodren tsugas an pisos an khesro chridren ai eseti ragatsebis mimart tken khart zalyan gamgznobiarebuli kesmit imito vamobt tken khart namduli samqoros shvili ai aseti unda iqos qela adamiani qela cheshmariti adamiani romelits rotqon moevlina am samqaros tkven ai sva gza ara gakt unda miqvet dinebas da nu geshiniat chemo kargo tkven datsuli khart samqarodan zalyan datsuli khart ramdenatats samqaro tkven gipasebt ai aset mitgomas gipasebt da etit ra ari miqevat miqevit dinebas nu shegeshindebat tskhovrebis imetoro tkvens gverdit ari qovotvis mparveli angelozebi tkvens gverdit iknebian ai soret ai am damokidebulebis gamo ra damokidebulebasats ichent tkven bunebis da samqaros mimart tkven amas tlianat imsakhurebt ai eseti iqo mequte varianti ai sheliba itkos am khuti variantidan piradat chemdvis qvelaze misagebi qvelaze adamianuri qvelaze karki da es adamiani minda gitkhrat vinc ekhla iam variants uqurebs mequte variantsa visats etsnoba es situatsia tken chemo kargo minda mogmartot rom ai khart namdvili khvtis shvili tishvilis ai soret aseti adamiani unda iqos chvens dedamitsa planetaze da ghmerts vtkhov rom ai qvela adamiani iqos tkvenaeri agar ikneboda agresia agar ikneboda amdeni avantqopoba da agar ikneboda tviton es rokve momakvdineboli koronavirusis tken tsarmoidginet agar ikneboda ase rom minda gisurot ai teli gulda sulit vizedats rezonirta ekhla es informatsia რომ იყოთ ბედნიერი, თქვენ იმსახურებთ ბედნიერებას, დიდ ბედნიერებას. აი ესეთი იყო ჩემო კარგებო ის ხუთი ვარიანტი, რომელსაც შეგვერდით ამ ვიდეოს დასაწყისში. გაიშალა ოშო ძენ ტარო, ჩემი საყვარელი ტარო, ყველაზე საყვარელი, ყველაზე მისაღები. და გაიშალა ოთხ ვარიანტად. ვიზედაც რეზონირდა აქედან რომელიმე ვარიანტი, აი ის იქნება თქვენი. ხო, დალაიქეთ ვიდეო, რამდენთანაც თქვენ სხვანაირად იქნება მადლობის გადახდის საშუალება არ გაქვთ და ლაიქეთ მოიწონეთ, გამოიწერეთ ტაროს ამ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ შემდგომში ესეთი ტაროს საჯარო გაშლები, პირდაპირი ჩართვები და ასე შემდეგ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა. მომავალ შეხვედრაში.